დღეს აქ რუსთაველის თეატრის დიდ დარბაზში ის ადამიანები შეიკრიბებიან, ვისი პროფესიაც სხვების სამსახურში ყოფნა, სხვისთვის თავდადებაა. მოიგონებენ მათაც, ვინც სხვებისთვის რუნვაში ჩაიწვადა ფაქტიურად სამსახურებრივი მოვალეობის შესრულებისას დაასრულა სიცოცხლე. დღეს აქ ექიმების საღამოა, მოქმედი, მომავალი და აწ გარდაცვლილი ექიმებისა. ქართული მედიცინის გუშინდელი, დღევანდელი და ხვალინდელი დღე. რუსთაველის თეატრში დღეს ყველაფერს ერთად მოუყრია თავი. Დაფასებისთვის, მადლიერებისთვის და უბრალოდ ყურადღებისთვის. ამბობ დროს ძირითადად აქციები და რაღაც აგრესივით გაჟღენთილი მზავნილები მოდის ხოლმე, ექიმების, ექთნების, სხვადასხვა სამეცნიერო პერსონალის მიმართ. Რა ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ საზოგადოებაში ეს თეთრყვაზე უფრო დაფასებული ფენა იყო ყოველთვის. უფრო დაფასებული ადამიანები იყვნენ და მომავალშიც მე დიდი იმედი მაქვს, რომ ასე იქნება, იმიტომ რომ მათ აბარიათ ჩვენი სიცოცხლე, თითოეული ჩვენი მოხალხის სიცოცხლე აი ახალდაბადებული ბავშვიდან რა მოხუცებულობამდე და ეს ძალიან მძიმე ტვირთია, რომელსაც ჭირდება მხარდაჭერა. მხარდაჭერა თითოეული საზოგადოების წევრისგან და არა მხოლოდ ექიმებისგან და თუნდაც სამეცნიერო საზოგადოებიდან, ხელისუფლებიდან, იმიტომ რომ მხარდაჭერილი, ბედნიერი, ასე თქვა, დაფასებული და აღიარებული ექიმი არის გენიოსი და არის ადჯერ უფრო ეფექტიანი ადამიანის ჯანმრთელობის დაცვაში, ვიდრე შეშინებული, დათქუნული ექიმი, რომელსაც საყვედურის მეტერაპია არ აქვს მიღებული. არაჩვეულებრივი იყო დღევანდელი დღე, რაც უფრო ხშირად იქნება და რაც უფრო ხშირად იქნება გამოყოფილი ჩვენი კოლეგები, რა თქმა უნდა, მით უფრო ეს მისასალმებელია და შესანიშნავი არის იმ ფონთან დაკავშირებით, როდესაც რაღაცა ხდება ყოველთვის უძახით სასრაფოს არნაკიმს, მაგრამ თუ რაღაც არის ყოველთვის სამწუხაროდ არ ვართ ამით განებრიული, ამიტომ ეს ის ხალხი არიან, რომლებიც ფაქტურად რუდუნებით ყოველდღიურად 24 საათის განმავლობაში მუშაობენ და ღვაწლდებენ იმისთვის, რომ მოსახლეობა იყვნენ არა პაციენტები, არამედ იყვნენ ჯანმრთელები და ეს არის მთავარი ამოცანა და ყოველას მიულოცავთ დღევანდელ დღეს, მიულოცავთ დღევანდელ დაჯილდოებას და უსურვო უფრო მეტი ბევრი ესეთი დღეები ყოფილიყო, სადაც იქნებოდა ზუსტად ექიმის ღვაწლი გამოყოფილი. სამწუხაროდ ხშირად ექიმები, რომლებიც ესე თავდაუზოგავად მუშაობენ, ჩუმად აკეთებენ, არაფიშირებენ თავის საქმეს და ხშირად ეწირებიან ამ თავის სამუშაო სფეროს, ისე რომ ყოველგვარი პომპეზურობის გარშე დღეს ჩვენ შევეცადეთ წარმოგვეჩინა ჩვენი საზოგადოების, ღირსეული საზოგადოების წინაშე ადამიანებმა, რომელიც ღვაწლდა ქართულ მედიცინას და არა მარტო ქართულ მედიცინას, ის გაიყვანა საერთაშორისო ასპარეზზე. ასპარეზზე, სადაც დღეს ქართული მედიცინას თავისი მყარი, ლამაზი და ბრწყინვალე ადგილი უკავია. ეს იყო ის ღონისძიება, სადაც ჩვენ კიდევ ერთხელ აღვამაჩინეთ და დავაჯილდოთ ჩვენი მომავალი თაობა, ეს არის რეზიდენტები, დოქტორანტები, რომელსაც სტიმული იქნება ის, თუ რას აკეთებდნენ მათი უფროსი მეგობრები და ღვაწლმოსილი პედაგოგები. ამ არაჩვეულებრივი საღამოს ორგანიზება ამიერკავკასიის ექიმთა ლიგამ ითავა, რომელსაც თავის მხრივ დაარსებიდან 5 წელი შეუსრულდა. ამიერკავკასიის ექიმთა ლიგა გახდა 5 წლის და ჩვენ მოგწალებულად წარმოადგენთ ის მიღწევები, რომლებიც დღეს არის წარმოდგენილი აი თქვენ წინაშე, ჩვენი ფართო აუდიტორიის წინაშე. და ეხლა, როდესაც გავხდით 5 წლის, გადავწყვიტეთ საზოგადოების წინაშე წარმოგვეჩინა ის მიღწევები, თუ რას ვაკეთებ ჩვენ, რა შეგვიძლია და მომავალში რა არის. ამიერკავკასიის ექიმთა ლიგა შეექმნა მხოლოდ ერთადერთი იდეით, რომ დავხმარებოდით ჩვენს მეტად შეჭირვებულ მოსახლეობას, ჩვენს ექიმებს, რეგიონებში მცხოვრებს, რომ მივსულიყავით თითოეული სოფლის ექიმამდე და მსოფლიოში არსებული ყველაზე წარმატებული პროექტები, კურნალობის, პრევენციის, დიაგნოსტიკის მეთოდები თითოეული სოფლის ექიმამდე მიგვეტანა. ჩვენი მეგობრები, ჩემი მეგობრები, ყველანი, ვინც დღეს იყვნენ დასახელებული საუკუნის ექიმებად, სამედიცინო სფეროში გაწეული ღვაწლისთვის, ჰელი ჩემი სიამაყე, ერის სიამაყე, პროფესორი, აკადემიკოსები, მიუხედავთ იმისა, რომ დატვირთული არიან უზომო, თითეული წუთი გათვლილი აქვთ უანგაროდ, ყოველთვიურად,
დავდივართ სხვადასხვა რეგიონში და ვსინჯავთ ჩვენს მოსახლეობას. ამიერკავკასიის ექიმთა ლიგის ყველა ქმედება ეს არის საქველმოქმედო. საქველმოქმედო იმდენად რამდენადაც ჩვენ თითქმის ყოველ თვე გავდივართ რეგიონებში, მივდივართ თითოეულ დაბაში, სოფელში, ვაკეთებთ იმ გამოკვლევებს, იმ დიდ საქმეს, რასაც ქვია შეჭირებული, გაჭირებული ადამიანების გასინჯვა. მათ არ აქვს ხშირად საშუალება ჩამოვიდნენ დიდ ქალაქებში და ჩაიტაროს პროფესორასთან კონსულტაცია. ჩვენ ჩავყავს ექიმთა ელიტარული გუნდი, წამყვანი სპეციალისტები, თავისი აპარატური, თავისი ლაბორატორიები, თავისი სპირომეტრები, თავისი მიკროლაბორატორიები. ჩვენ ადგილზე ვემსახურებთ აბსოლუტურად უფასოდ უტარებთ მათ ლექციებს, ექიმებს და ვანაცვლებთ მას და მათ მიგვა თანამედროვე მიღწევები. საგულისხმოა, რომ ამიერკავკასიის ექიმთა ლიგის მიერ ორგანიზებული მორიგი საზეიმო ღონისძიება, ისევე როგორც მთელი მისი საქმიანობა, საქველმოქმედო ხასიათისა გახლდათ და ამჯერად საზღვრისპირა სოფლების მცხოვრებთა დახმარებას ისახავდა მიზნად. აი წეღან გესაუბრებოდით და გითხარით, არ გეშინიათ სასაზღვრო ზოლში რომ მეტიხარო, არ გეშინიათ. ჩვენ ექიმები ვართ ყველგან. ტრისათვისაც ექიმები ვართ, ხვდებით და ჩვენ ამის არ გეშინია. ჩვენ მზად ვართ, რომ ჩვენი ენერგია, ჩვენი ცოდნა, გამოცდილება თითოეულ მოქალაქეს მოვახმაროთ. და რა ვიცი, დღეს ჩვენ თუ არ მოვეფერეთ ერთმანეთს ექიმები, ბევრი გულისკენაც გვაქვს იცით, ზოგჯერ დაუმსახურებლად, ზოგჯერ რა ვიცი, სამწუხაროდ დამსახურებით, მაგრამ თუ შევძელით ჩვენმა ლიგამ, რომ გავაერთიანოთ სხვადასხვა ასოციაციები ჩვენი ფრთის ქვეშ, თუ შევძელით, რომ ერთი დღე მაინც გაულამაზოთ ჩვენს არაჩვეულებრივ მედიკოსებს, მე მადლობას მოუხდი უფალს ამისთვის. მთელი ეს შემოსული თანხა გადაეცემა საზღვრისპირა რაიონში ცხოვრებ ჩვენ მოსახლეობას. ჩვენ უფასო ჩაუტანთ მათ მედიკამენტებს, ჩავალთ, გავსინჯავთ, ჩაუტარებთ გამოკვლევებს და თუ საჭიროა პაციენტებს, რომელსაც გამოვალვეთ, რომ ისინი არიან საგოსპიტალიზაციო სტაციონარში გადაყვანილი, ჩამოყავთ, გადაყვანოთ, ვათავსებთ იმ კლინიკებში, სადაც ჩვენ კურირებთ. ალბათ არ არის პატარა საქმე და ეს არის ის პატარა აგური, რომელიც ჩვენ გვინდა დავდოთ ჩვენი ქვეყნის აღმშენებლობის დიდ საქმეში. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, როგორც კი ეს ღონისძიება ჩატარდება, პირველივე 10 დღეში მივდივართ უკვე აჭარის მაღალმთიან რეგიონებში, ბათუმი, ქობულეთი და მისი შემოგარენი, ასევე მივყვებით მე უკვე სამეგრელოს და სხვა რეგიონებს. რამდენიმე დღის წინ ყავდა პაციენტი აფხაზეთიდან, რომელსაც ჩემი დანიშნულება ედო და მითხრა, რომ ეს დანიშნულება იქამდეც მიდის ხალხო, ჩვენი დანიშნულებები იქაც არის, ჩვენი დანიშნულებებით ის ჩვენი მოქალაქეებიც მკურნალობენ, მართლა ვიძახი გულით, ღმერთმა მეტი შეგვაძლებინოს. ყველაზე ჰუმანური პროფესია, ყველაზე კეთილშობილური პროფესიათა შორის ექიმობა. ცხოვრება სხვების ჯანმრთელობისა და სიცოცხლის სამსახურში. ცხოვრება, რომელიც სამაგალითოა, რომელსაც ჯეროვანი პატივი და ყურადღება ერგება საზოგადოებისგან, თითოეული ჩვენგანისგან. ბოლოს და ბოლოს, მედიკოსებისადმი საზოგადოების დამოკიდებულება ხომ თავად საზოგადოების დონის, მისი ღირსების გარკვეული ინდიკატორია. მე მახსოვს ჯერ კიდე კომუნისტების დროიდან სისხლის ლაქები თეთხალაძე და ეს რომელსაც მე ეწყებოდა კუდიანებზე ნადირობა ექიმების შემთხვევაში, ხო? სტალინის დროიდან მოდის ეს ჯერ კიდევ და არაერთი გამოვიერეთ, მათ შორის წინა ხელისუფლების დროს ეს კამპანიები უნდა ერთხელ სამდონ მორჩეს და ეს ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ფენა ჩემი აზრით, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და დაფასებული და დასაფასებელი ფენა ჩვენი საზოგადოების უნდა შესაბამისად მოვეპოვოთ და დავაფასოთ. ამიერკავკასიის ეკიპთა ლიგის მიერ მოწყობილი საღამო სწორედ ექიმების ჯეროვნად შეფასებისა და დაფასების დღედ იქცა. უამრავი საპატიო ნომინაციით, წამოხალისებელი დაჯილდოებით. სცენაზე ვთხოვთ ზაზა ბოხუას. ბატონ, კაკი ზოიძეს ვთხოვთ. ახლა მინდა სცენაზე მოვიწვიო ბატონი ლადო კახაძე. ბატონი ფოთე მარდალევიშვილი. მინდა მოვიწვიო ბატონი გიორგი ცივცივაძე. ბატონი რამაზ ოთ ბატონ ბუკა ქაშიბაძეს, ზალ მიქელაძეს, აჭარის ჯანდაცვის მინისტრი, რომელსაც აჭარაში სახალხო მინისტრს ეძახიან. დიდი მადლობა
ხართ ველმაფე. დღეს არაჩვეულებრივი დღეა, ეს არის გაზიარება იმ სითბოს სიყვარულის, პროფესიული ღვაწლის დაფასების, ამაგის შეფასების, რომელიც ასრე რიგად დეფიციტური გახდა ამ ბოლო დროს მითუმეტეს ქართულ საზოგადოებაში. ეგვიპტეთა საზოგადოება ყოველთვის იყო გამორჩეული თავისი კეთილშობილებით, კეთილმოსურნეობით, გვერდჩიდგომის ნიჭით და დღეს ეს გაზიარდა ამიერკავკასიის ეგვიპტეთა ლიგის შესანიშნავი საქველმოქმედო ორგანიზაციის პროექტების ფარგლებში, რომლებიც 5 წელია უკვე მოღვაწეობენ და თავის დიდ სითბოს და პროფესიულ გამოცდილებას უზიარებენ თანამოქალაქეებს, ეფერებიან საზოგადოებას, ექიმებს. უღმესი მადლობა ორგანიზატორებს. უღმესი მადლობა თქვენ ტელევიზიას, იმიტომ რომ ამ საინტერესო ფაქტს აშუქებს. ეს მოქმედი ექიმებისთვის ნაკლებად არის, ვიდრე იმათვის, ვინც ექიმებაზე უნდა იფიქროს. ეს ალბათ არის ამ დიდებული ბრწყინვალე პროფესიისაკენ გულისხმელი მობრუნების ფაქტი, იმიტომ რომ ექიმები ხომ თავის ცხოვრების დონორები არიან. იმ თავის გამოცდილებას, თავის ცოდნას, თავის სიცოცხლეს, თავის უძილო ღამეებს ადამიანებს უძღვნიან. მათ დიდ პასუხისგებლობა ის არის მათი, რომ იმათ სიცოცხლეში მათ თუ რამე საფრთხე შეექნება, ამას შეეხინონ და გამოიყონონ იმ ცუდი მდგომარეობიდან. პირველი რიგში, როგორც პროფესიით ექიმისთვის და მე როგორც ჯანდაცვის ორგანიზატორისთვის განსაკუთრებული მნიშვნელობა მსგავს შეკრებებს სამედიცინო საზოგადოების და თუ დარბაზს გადახედავთ, ამ ქვეყნის ყველაზე ჩინებული ადამიანები არიან შეკრებილი და არა მხოლოდ ამ დარბაზში, ჩვენს ქვეყანას ყავს ამაყო ექიმები, რომელთა ასე ვთქვათ, სწორედ მუდმივი ძალისხმევით არის შენარჩუნებული ჯანდაცვის მაღალ ეფექტური სისტემა. ულოცავ ყველას და განსაკუთრებით ექიმთა ლიგის ორგანიზატორებს, დამფუძნებლებს საიუბილეოთ არის და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ქვეყანა კიდევ მეტ წარმატებებს მიაღწევს ჯანდაცვის სფეროში. რა თქმა უნდა, ნებისმიერ ჯილდო წამახალისებელია და შესაბამისად უფრო მეტ ძალას გმატებს იმისათვის, რომ მეორე და მესამე დღეს უფრო მეტი იმუშაო და ეს ყველა მე ვცდილი, რომ ეს ყველა ჯილდო ეკუთვნის პირველ რიგში ჩვენ მასწავლებლებს და ეკუთვნის იმ პაციენტებს, რომლებმაც დღეს აქამდე მომიყვანა მე პირადად და კიდევ ერთხელ ნებისმიერ ჯილდო თითოეულ ექიმს უფრო მეტ პასუხისგებლობას მატებს, იმიტომ რომ უფრო მეტად თავდაუზოგავად იმუშაონ კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენი პატარა პაციენტების გამოსაჯამრთელებლად. ჩვენ ვართ ონკოლოგები, ჩემი ბიჭები აქ არიან და ჩემი აი 50 წლის მოღვაწეობის მანძილზე საკმაოდ დიდი თავობა აღიზარდა და დღეს ისინი დღეს სწორედ სცენაზე არიან. მიხარია, რომ დაფასდა მათი შრომა, მიხარია, რომ ყურადღებით გამოიჩინა ამ საზოგადოება ამ ჩემი ექიმების მიმართ და ვფიქრობ, რომ ეს მისაბაძია და უნდა გაგრძელდეს ეს ტრადიცია. მოუნდენელი იყო ჩემთვის, როგორ გითხარით, გესმით, რომ ეს ყველაფერი კულისებს უკან ხდება. დაჯილდოების ამბავი ჩვენ არაფერი არ ვიცით, გვაჯილდოებენ და მაშინ ვიგებთ ამბავს. კულისი არ ამიჩქარდა, მაგრამ გასაკვირველია, ეს ძალიან ამაღელვებელია ყველაფერი, როცა პირველ რიგში შენი კოლეგები სამედიცინო საზოგადოება აღიარებს და ესეთ ჯილდოს მიგანიჭებს, როცა შენ გახარ ისეთ ქართული მედიცინის კორეფერთან, რომლებიც დღეს საბსოდ უხვად იყო წარმოდგენილი, დღეს ჩემთვის ორჯერ სამაყოა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ერთ-ერთი ამ ლიგის დამფუძნებელი და ერთ-ერთი ღირსშესანიშნავი წევრი იყო ჩემი მასწავლებელი აკადემიკოსი ფრიდონ თოდუა, რომელიც კიდევ ერთხელ მოიგონეს ამ სამღმოს და მე მინდა კიდევ ერთხელ უღმესი მადლობა მოუხადო ორგანიზატორებს, ქართულ საზოგადოებას და ქართულ სამედიცინო საზოგადოებას კიდევ უსურვო მრავალი ესენი შეხვედრები და წარმატებები და ყოველთვის გამარჯვებული ყოფილიყვნენ პაციენტთან, პაციენტის ჯანმრთელობის და დაკავშირებულ ბრძოლაში. მასწავლებლების მოგონება, აღზრდელების ხსოვნისადმი პატივის მიღება, ექიმების ამ უკეთილშობილესი პროფესიის წარმომადგენელთა კიდევ ერთი კეთილშობილური მახასიათებელია. არ არსებობს ექიმი წარსულის, ფესვების გარეშე. ღირსეული მედიკოსი კი მხოლოდ ღირსეული ექიმისგან, ღირსეული პედაგოგისგან სწავლობს.
დღეს ამიერკავკასიის ექიმთა ლიგის სადღესასწაულო საღამოს მსვლელობაში მინორული ინტონაციები სწორედ ღვაწლმოსი თავგანწირულ აწუკვე მარადისობაში გადასულ ექიმთა შესახებ მოგონებებმა შეიტანა. ძალიან გთხოვთ წუთიერი დუმილით პატივი მინდა მივაგოთ მათ ხსოვნას ზვირფასო კოლეგებო. Այդ մեն խետավ ծամպանի եք եմ եմ սաղցարի ադամիանը բիրումլեպից գետաղամի թավի սամուշավովադիլ զիարիան դա մուղ չավուդրակլա չրոմը բեք շիրատ էց իրեմիան դա սորետ այմս մագալիթիկո գաղսենիպա իմ սաղցարի Abinetepsi, Tavis operatsioebshi daiguben, es iqo is khalki, romlebits bolomde dados tavisi, sitsotskle chveni eris jamtelobistvis. Chven tvis gansakutrebit paseulia rom dges gaixsenes is chveni didebuli წინვალე ექიმები, რომლებიც ჩვენ წასულებადაც არ მიგვაჩნია, გონია რომ ისინი აქ არიან ჩვენ შორის, მათი სულები მართლა ცოცხლობენ და იქნებიან კიდევ მრავალი და მრავალი წელი, რომელი ერთი ვთქვათ, ჩვენი მერაპკილაძე ბატონი რეზო გაგუა, ჩვენი მეგობრები, იგივე ჩვენი მასწავლებლები, უამრავი, ლამარა ვაშაკიძე, რა ვიცი, ყველა არის გამორჩეული, უნიკალური და ძალიან მნიშვნელოვანი წევრი ჩვენი საზოგადოების და ეს არის იყო დღევანდელი დღე, ძალიან დიდი დღე, აი ამ ღვაწლის დაფასებისა. რაც ფიქრობთ, რომ ყველაზე მეტი ფასეულობა ადამიანთა საზოგადოების დახასიათებისთვის. ჩვენ საინტერესო ფიცი გვაქვს. მსგავსი ფიცი დედამიწაზე არ არსებობს. ჩვენი ფიცი იწყება შესაძლებელი სიტყვებით: მამად მიმაჩდეს, ვინც მასწავლა. აი დღეს კიდევ ერთხელ იქნება დასტური იმისა, რომ ჩვენ რომელსაც რაღაცა სამადლობელ სიტყვას გვეთქვიან, ეს პირადად ჩვენ არ გვეკუთვნის. ეს ეკუთვნის იმ ადამიანებს, ვინც ჩვენ გაგზარდა, ვინც ჩვენ თავის ცხოვრება მოგვიწუნა, ვინც გვაზიარა ამ პროფესიას და ჩვენში დარჩა მუდმივად. და ესენი ბევრნი არიან, სასწაული ადამიანები. მე არ მეგულება არცერთი ექიმი დღეს მომქმედი, რომელზეც მოზაიზმით არ აღიბეჭდებოდეს თითეული სიტყვა ნამოქმედარი, ვინც იმ ადამიანებისა, ვინც ამ ადამიანების ჩამოყალიბებაში როლი და თავისი ფუნქციაში ასრულა წინვალე. მე არ შემიძლია ვთქვა, მიხეილ გიგინეიშვილი არ ვახსენო, დიდი მიხეილ გიგინეიშვილი. კონსტანტინე ვირცალაძე არ ვახსენო, გამბორიცხულია. არჩილ ასათიანი გამბორიცხულია. თამარ დეკანოსიძე გამბორიცხული და მე შემიძლია არ გავჩერდე. ჩვენი ეთერი ვერ დაეტევა თითოეული მათაგანის სახელისა და გვარის სცენებით. და არა მარტო, მათ მიერ ნაღვაწი ამ ქვეყანაზე, ეს ფიანდაზა დაგებული შთამომავლისათვის ნეშამპალად ქცეული მათი ცხოვრება, იმიტომ რომ იქიდან სულს ვერ ისაზრდოებ, იქიდან მხოლოდ კეთილს აიღებ. დიდი სიკეთე მოედინებოდა ამ სცენიდანაც. ბედნიერი იყო ყველა, დაჯილდოვებულები თუ დამჯილდოვებლები, სცენაზე თუ სცენის მიღმა, გამომსვლელები თუ მაყურებლები. თანამედროვე ქართული მედიცინის ისტორიას კიდევ ერთი ლამაზი ფურცელი. დამსწრე საზოგადოებასა და მონაწილეებს კი კიდევ ერთი დაუვიწყარი დღე შეემატათ მეხსიერების არქივში. დღესასწაული, რომელიც მუდამ მათთან ერთად იქნება. დღეს მიხარია, რომ ეს ინიციატივა არსებობს არა ხელისუფლების მხრიდან, არამედ თვითონ საზოგადოების მხრიდან, რომ ეს გააკეთოთ და ჩვენ მზადდა ვართ, რომ გვერდში დაუდგეთ ასეთ ყველა ინიციატივას. ამიერკავკასიის ექიმთა ლიგას შეურულდა 5 წელი, მას ულოცავ ამ ღირსშესანიშნავ თარიღს და უსურვებ მართლა დიდ საქმეებს აკეთებენ მათი აქციები სხვადასხვა რეგიონებში. მე პირადად მიმიღია მონაწილეობა ამ სხვადასხვა ჰუმანიტარულ აქციებში და უფრო წარმატებულები, უფრო განჯასაღებულები და ძლიერები ყოფილიყვნენ, ჩემი სურვილი იქნა. მე მადლობა მინდა უთხრა კავკასიის ექიმთა ლიგას, რომელმაც საქველმოქმედო აქცია ეს შესანიშნავი ღონისძიება და ამას კიდე კარგი რამე დაუდო საფუძვლად, რომ დღეს შემოსული თანხა ალბათ მოხმარდება ზუსტად იმ ადამიანებს, როგორც მე ვიცი, საზღვისპირა რეგიონებში ყოფი ადამიანების შეჭირებულ მდგომარეობას და ესეც კიდევ ერთი მაგალითია, როგორც შეიძლება სამედიცინო სამყარო არაპროფილურად რაღაცა გვერდში დაუდგეს ადამიანების ჯანმრთელობას. მადლობთ თითოეულ მათაგანს და წინასწარ ულოცავ ყველა ნომინანტს, რომელიც მიიღებს ღირსეულ ჯილდოს, უბრალოდ ეს აღიარების ჯილდოს. შეიძლება მატერიალიზებული ფორმა აქ არაფერს არ ნიშნავს. აქ ერთი სიტყვაც კი, რომ შენ მადლობას გიხდიან რაღაცა შენი მოგზალებული გარმონი ცხოვრებისათვის, ეს გაამაყებს როგორც შვილების თაობასთან, შვილიშვილების და მომავალთაობასთან, ასევე ზევიცისკენ განხრდის დროს
თვალებს ამაღლად გაგახედებინოს. ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა აი ამ კომპონენტს, მთლიანს, ფორმას, წახალისებისას, მადლობის ხმისას და იმედიანი ხვალინდღეში შემძანებისას. Thank you.